ორშაბათს გოგონა გავიცანი? გოგონა ნახატ იყავ მისანი. მისი ღიმილი და დალალები სამშაბათს გამიხთა საფიცარი, ოთხშაბათს წერილი გაუგზავნე და თავს მოსაკლავად ვიმეტებდი. ჩემი გასაჭირი აუხსენი, ჩემი ეჭვები და იმედები პარასკევს პასუხი მომივიდა. ვაიმე ბედო უკეთურო, დაბერებულ ხარო გნოლივითა, ცოლ შვილს მიხედეო უბედურო. თეთრად გავათენე პარასკევი, ფიქრში გავატარე შაბათ-კვირი, თავმოჭრილი ვარ თქო დავასკვენი, ხო და თავის მოკლაც დავაპირე, მოვიდა მეორე ორშაბათი ისევ შემეფეთა ეს უღმრთო. ელვამ დამი არა კოჭიბამდე, დილა მშვიდობისას გისურვებთო. მე ახლა თავის მომკვლელი ვარ. უნდა სხვანაირად ვძლიო სვებეთს, მე ვიცი რაცხაო ხერი ვარ, ლექსებს დავწერ და ვიოცნებებ. ღმერთია ჩემი მწყალობელი, მიკიამ უღმრთოს მგალობელი..